ჩამოვედით ისევ ამსტერდამში და შემდეგ შენ გაქვს დეითი? ხო. მე არ მაქვს დეითი, მე არიანასთან ერთად უნდა გავისეირნო. ხო. რამე პარკში. სხვათა შორის გუშინ პრინცესის გახსნაზე ვიყავი და მერე რაღაც ვიდეო დადო, ძალიან საინტერესო. მისი დედა, რომელიც პრინცესაა. აი ხა ჩავარწყა თუ რა უქნა? Lekker aardig, joh. მისი დედა და თვითონ მთლიანი შკაფი დაშალეს და შექონდათ ხელოსანთან ერთად. აი პროსტა როგორ ეცვათ, იცი? აი ეს ხალხი ნიდერლანდებში გაგაგიჟებენ, იმიტომ რომ ძალიან შრომატმოყვარული ხალხია თვითონ აკეთებენ ყველაფერს. ქალებიც ასევე, მარტო კაცები არა. ყველაფერს ნაკეთებენ აუთფიტი და უცებ და ძალიან უცებ, ხო, აი ესე გამოვიყურებით მოკლედ. ძალიან კაი ამინდია, ხო, არ ცივა. ამსტერდამში ხანდახან ხალხს უნდა წაარტყა, იმიტომ რომ ძალიან უძნელები არიან ჰააგაში ეგეთი რაღაცები არ იციან. ხო და სანამ ეხლა წავარტყათ, ჩვენ მოდი დავიშალოთ და მერე შენ და ბავშვი პარკში მიდიხართ ბურთით, მე და ჩემი ქმარი რაღაცას დავლევთ. ოკეი, კაი, მერე კარგად. მე მგონი ეს არის ბუტიკი. ძალიან მაგარია ნანუკა. მართლა? ხო. ქმარი უკვე მირეკავს, აბა ვნახოთ სად არის. შიგნით ის? სად არის? მაინც აი ის შიგნით. კაი გაკვეცოთ. სად დაჯდა? ახო. Oh. ესეც ჩვენი პაემანი ქონდამში. მე და ვახო ძლივს მარტო ვართ. აბა. რამდენი ხანია მარტო არ ყოფილვარ, ხო? სულ ბავშვთან და შენდასთან ერთად. თანაც შენი დამგონია, თორემ მგონია ჩემი მეუღლე. ვიქნებს ხელს. ვიცი, იმე რა ჩაყანელი ხარ, გოგო. ანუ ამ მაგიდაზე? ამ ვინ მოვიდა? მე ნამდვილი მამი დავიყავი. ძალიან რთული, ძალიან. აღარ უნდა თქვენთან. არიჯე! არიანა! ბურთი დე! ბურთი! ეხა მოვედით ჯორჯში, სადაც ვპირებდით, მაგრამ ადგილი არ იყო და ეხა აქ ვზივართ, აი წამოდით განახოთ. აი ესეთი სიტუაციაა ჯორჯში. და აქ ზიან, აქ ვზივართ. აი ესეთი ჩვენი გოგოები და ჩემი მეუღლე. დედი, რას აკეთებ? დი.